კონკურსს. სამოქალაქო რეესტრის სააგენტოსა და ჯანდაცვის სამინისტროს შორის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტს ხელი იუსტიციის მინისტრის მოადგილემ გიორგი ვაშაძემ და ჯანდაცვის მინისტრმა ანდრია ურუშაძემ მოაწერეს. მემორანდუმის ფარგლებში სამოქალაქო რეესტრი ჯანდაცვის სამინისტროს ელექტრონული მმართველობისა და საინფორმაციო ტექნოლოგიების განვითარების საკითხებში გამოცდილებას გაუზიარებს. მემორანდუმით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულებაზე სამუშაო ჯგუფი იმუშავებს, დეტალურად გაიწერება ყველა ის ღონისძიება და მათი განხორციელების ვადები, რაც ელექტრონული ჯანდაცვის სისტემის დანერგვას და ჯანმრთელობის დაცვის საინფორმაციო სისტემის სტრატეგიის განხორციელებას უზრუნველყოფს. დღეს ჩვენ ხელს ვაწერთ იუსტიციის სამინისტროსთან, ბატონ გიორგი ვაშაძესთან ერთად მემორანდუმს ურთიერთთანამშრომლობის შესახებ. ეს იქნება ერთობლივი პროექტი ჩვენი მოქალაქეების სასარგებლოდ იმ მიზნის მისაღწევად, რასაც ჯანდაცვაში კორუფციის დამარცხება ჰქვია. ახალი ეტაპი იწყება თანამშრომლობის ჩვენსა და ჯანდაცვის სამინისტროს შორის. ეს არის ელექტრონული ჯანდაცვის სისტემის დანერგვა, რომელიც ერთი მხრივ უზრუნველყოფს კორუფციული ფაქტების ან გაყალბების თავიდან არიდებას, მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თითოეულ ადამიანს ნაკლები დანახარჯით, ასე ვთქვათ, უფრო ეფექტურად დაიცავს თითოეული ადამიანის ჯანმრთელობა. შესაბამისად, ვფიქრობთ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი.